დაზიანება აქვს მიღებული სამხარეო პოლიციის უფროსის მოადგილეს რამინ ისმაილოვს. მინდა პირველ ყოვლისა ჯანმრთელობა უსურო მას. ჩვენმა პოლიციამ საკუთარი ძალიან დიდი გმირობის ფასად თავიდან აგვაცილა ძალიან სერიოზული პროვოკაცია, რომელიც იყო ძალიან კარგად დაგეგმილი. ამიტომ მინდა ყველა პოლიციას გადაუხადო ძალიან დიდი მადლობა აი ამ მართა გმირული საქციელისთვის. ჩვენ შეგნებულად არ გამოვიყენეთ იქ უხეში ძალა იმისათვის, რომ დღევანდელი არჩევნები ჩაგვეტარებინა მართლაც და ევროპულად და ძალიან მაღალი ხარისხით. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი ამ უმთავრეს მიზანს მივახციეთ და ეს არის სწორედ აი ასეთი ადამიანების გმირობის ხარჯზე, როგორიც არის ბატონი რამინ ისმაილოვი. ამიტომ მე მას ჯანმრთელობას უსურვებ, ის აუცილებლად მალე გამოჯანმრთელდება და საერთოდ მინდა ყველა მოქალაქეს მიულოცო ის, რომ საქართველომ ღირსეულად ჩაატარა დღევანდელი არჩევნები. მე მადლობა მინდა უთხრა ყველა პოლიციელს, რომლებმაც შეძლეს და მთელი ქვეყნის მასშტაბით უზრუნველყვეს უსაფრთხო და თავისუფალი გარემო, საარჩევნო გარემო. ისინი იყვნენ მოწოდების სიმაღლეზე, მიუხედავად იმისა, რომ იყო პროვოკაციები. მე ამაყივა, რომ ეს სერიოზული გამოსვლა ჩვენმა ქვეყანამ ჩააბარა, რაშიც ჩვენ პოლიციელებს საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვით.